ძმები კაკულიები, რომლებიც გავრცელებული ინფორმაციით მინიმუმ ორ სისხლიან გარჩევაში ფიგურირებენ, ამ დრომდე ბრალის ოფიციალურად წარდგენას ელოდებიან. ისინი ადვოკატმა წინასწარი დაკავების იზოლატორში ცოტა ხნის წინ კიდევ ერთხელ მოინახულა. იურისტის თქმით, მისი დაცვის ქვეშ მყოფები თავს უდანაშაულოდ მიიჩნევენ. შესაძლოა თუ არა მათი მონაწილეობა ოფიციალურად გამოიკვეთოს ნიკო კვარაცხელიას მკვლელობისა და არაყიშვილის სისხლიანი თავდასხმის საქმეებში. გიორგი კვიჟინაძე უფრო მეტს მოგვიყვება. გურამ დათა და გუგა კაკულიები ახლა ზაჰესის დროებითი მოთავსების იზოლატორში ბრალის წარდგენას ელოდებიან. უახლოეს პერიოდში ოფიციალურად წარუდგეს პროკურატურა ბრალს ძმებ კაკულიებს. მანამდე კი ჩვენ ვესაუბრეთ მათ ინტერესების დამცველს, როგორც ადვოკატი აცხადებს, ის კატეგორიულად გამორიცხავს, რომ დედაქალაქში მომხდარი სისხლიან გარჩევებში ფიგურირებდნენ ძმები კაკულიები. ეს არის ნიკო კვარაცხელიას მკვლელობის საქმე, რაც კატეგორიულად უარყო ძმები კაკულიების ადვოკატმა. ასევე კატეგორიულად უარყო არაყიშვილის ქუჩაზე რამდენიმე დღის წინ მომხდარი სისხლიანი გარჩევა. ჩვენ საინტერესო კითხვა დავუსვით ადვოკატს, რაც ამ საქმეში არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. ეს არის ის, თუ როდის და როგორ შემოვიდნენ საქართველოში ძმები კაკულიები, ვინაიდან როდესაც ნიკო კვარაცხელია მოკლეს სანჯაფარიძის ქუჩაზე, ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ დათა და გუგა კაკულიები სომხეთიდან საქართველოში ცდილობდნენ შემოსვლას, თუმცა საზღვარზე ისინი არ გამოუშვეს. ახლა საინტერესოა, როგორ მოახერხეს ძმებმა კაკულიებმა საერთოდ საქართველოში შემოსვლა და შეესაბამება თუ არა ეს ფაქტი სინამდვილეს. ადვოკატს ამ საკითხთან დაკავშირებით ინფორმაცია არ აქვს და აცხადებს, რომ მისი ინფორმაციით ძმები კაკულიები უკვე რამდენიმე წელია საქართველოში იმყოფებიან. ასევე არაყიშვილის ქუჩაზე მომხდარ სისხლიან გარჩევასთან დაკავშირებით ადვოკატი აცხადებს, რომ აღნიშნულ გარჩევასთან დაკავშირებით ძმებ კაკულიებს რაიმე წვლილი არ მიუძღვით და უბრალოდ ახლა ცდილობენ, რომ რაიმე სახით საზოგადოებაში ატეხილი აჟიოტაჟი ჩააცხრონ და ძმები კაკულიები გამოიყვანონ, დამნაშავეთ. ადვოკატის ასევე აცხადებს იმასაც, რომ იარაღის ტარებას, რომელსაც ედავებიან ძმებ კაკულიებს, საერთოდ თვალითაც კი არ უნახავთ დაკავებულებს და ეს იარაღი მათ საკუთრებაში არ არის. Алло, ხალბატონო, ეკა გამარჯობა. ტელეკომპანია ფორმულადან გირეკავთ, ჟურნალისტი. აბა, შემოიძინე. მე უნდა კითხო თქვენი შვილების დაკავებაზე, ანუ ლაპარაკო ყოველები იმ ფონზე, რაც ატეხილია ზოგადად საზოგადოებაში, რომ მონათულები არიან კრიმინალურ ბოსებად, კრიმინალურ ავტორიტეტებად, უკავშირებენ მათთვის სრულიად გაურკვეველ სხვადასხვა კრიმინალურ გარჩევას. სავარაუდოდ ეს იყო საფუძველი შესაბამისი ორგანოს მხრიდან, რათა მათ აღმოაჩნდათ იარაღი, რომელიც რეალურად არ ქონიათ. თუ შეხვდნენ სომხეთში ძმები კაკულიები და გიორგი კამილაძე და აკოჭელიძე ერთმანეთს, ნიკო კვარაცხელიას მკვლელობა, როგორც მოქალაქე, როგორც ადვოკატი, რა თქმა უნდა, მეც მქონდა ეს შეკითხვები და ყოველგვარი კავშირი უარყვეს. არავის არ შეხვედრიან და არც გარდასულს არ იცნობდნენ. როდესაც პირველად შევხვდით გამომძიებელს, ვიკითხეთ, რის საფუძველზე არიან დაკავებული, ხომ არ უკავშირდებოდა ვაკეში დაჭრის ფაქტს, რასთან დაკავშირებდათ, ვკითხე მე დაკავებულებს და სრულად უარყვეს. ძმები დათა და გუგა კაკულიები არაერთ გახმაურებულ საქმეში ფიგურირებენ. როგორც უკვე გითხარით, მათ შორის არის 22 წლის ნიკო კვარაცხელიას განზრახ მკვლელობის საქმე, სადაც მკვლელობიდან მალევე დასახელდა, რომ სწორედ დათა და გუგა კაკულიები იყვნენ ამ მკვლელობის შემკვეთები. როგორც ნიკო კვარაცხელიას ოჯახის წევრები აცხადებენ, სწორედ ამ ადამიანებს მა დაუკვეთეს, აკოჭელიძესა და გიორგი კავილაძეს, ნიკო კვარაცხელიას მკვლელობა, რომელიც სექტემბერში ანჯაფარიძის ქუჩაზე მოხდა. ასევე გავრცელებული ინფორმაციით დათა და გუგა კაკულიები ფიგურირებენ რამდენიმე დღის წინ ვაკეში არაყიშვილის ქუჩაზე მომხდარ სისხლიან გარჩევაში. ახლა საინტერესოა, რა მუხლებით წავა ასევე გამოძიება და დადასტურდება თუ არა მათი მონაწილეობა ამ ორივე მძიმე დანაშაულში. საინტერესოა პროკურატურა, როგორც ნიკო კვარაცხელიას დედა მოუწოდებდა საგამოძიებო უწყებას, უნდა დაისაჯონ ძმები კაკულიები და საინტერესოა გაბედავს თუ არა და მოაგროვებს თუ არა საგამოძიებო უწყება შესაბამის მტკიცებულებებს, რათა დათა და გუგა კაკულიებს ბრალი დაუმძიმდეთ.